ზურას გვინდა უკითხოთ პირველ რიგში რამდენად კმაყოფილია თავის პარტიის შედეგი გნებავ თბილისში გნებავ საქართველოში მე მაგალითად უკმაყოფილო ვიქნებოდი თქვენს ადგილზე იმიტომ რომ ედისონის კვლევის შედეგი კვირის დასაწყისში თქვენი მაჩვენებელი თითქმის ორჯერ უფრო მეტი იყო მოგესალმებით ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ შემთხვევაში საცხება უბნებზე და ყველა ხმარი დასაცავი და განსაკუთრებით ესახება თბილისს სადაც ოპოზიციამ ჯამში გაიმარჯვა ქართულ ოცნებას და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი. კი მე თოლოდინი მქონდა რომ უფრო მაღალ შედეგს აჩვენებს მაგრამ ჩვენ ეს არა ამ არჩევნებზე ეს არ ყოფილა არსებითი და ჩვენ არ ჩაგვიტარებია სუფთად გირჩის კამპანია იმის გამო რომ ჩვენ ამ არჩევნებს უყურებდით როგორც რეფერენდუმს რომ ქართულ ოცნებას რომ უნდა აიღო 50% და ჩვენ ეს გვერდს აიღო მე არც რომ ეს არჩევნები ჩატარდა თავისუფალ სამართლიან გარემოში წინა საარჩევნო გარემო რაც იყო ქვეყანაში არ აძლევდა საშუალებას მე არ მაძლევდა ხსვები არ ვიცი ეცადენ თუ არა მაგრამ მე არ მაძლევდა საშუალებას რომ კამპანია ჩამეტარებინა რეგიონებში ფაქტობრივად შანსი არ ქონდა რომ ადამიანთან კომუნიკაცია მქონოდა ფიზიკურად ერთ-ერთი არჩევნები ეს იყო სოციალური ქსელებით კამპანიის ჩატარება და ტელეეთერები გარდა ამისა იყო უამრავი დაშინების და შანტაჟის ფაქტი იყო მოსყიდები და იყო ფიზიკური ზარალდობები ამიტომ შეუძლებელია ჩვენ ეს რო ეს არჩევნები შეფასდეს როგორც თავისუფალი და სამართლიანი ეს არის ჩემი მოგერ შეფასება მაგრამ ეხლა კიდე გავამერე ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის ის რაც ხდება საარჩევნო უბნებზე ყველა ხმა არის დასაცავი ყველგან ეცდებიან კიდე გაყალბებას 1000 მავნებლობის ჩადენას რომ მაქსიმალურად აწიონ საკუთარი პროცენტი და ეს არ უნდა დაუშვათ შეიძლება არის დასადები მაქსიმუმი ეხლა და ამის შემდეგ არის მოსაფიქრებელი სტრატეგია რო უაპირებს ზოლის გაგრძელებას ესე ვაფასებ მე ხა დღევანდელ სიტუაციას კი ბატონო ზურა მეორე ტურის შემთხვევაში თუ საკრებულო არის ოპოზიციური მოახერხებ თქვენ ხმების დაცვას და საკრებულო შედეგი დაждდება ოპოზიციური ამ შემთხვევაში მეორე ტურს მერის ოპოზიციონერი მერის გაყვანას რამდენად მოახერხებს ოპოზიციის ფლანგი აი ეს იქნება მნიშვნელოვანი კითხვა ალბათ იმიტომ რომ პირველ ტურში ფაქტია ამ ყოველ შემთხვევაში ეგზიტ პოლის მიხედვით რომ ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ მოიგო თბილისი სააკაშვილის ფაქტორზე ვისაუბრეთ ჩვენ აქ რომელმაც პოლარიზება შეუწყო ხელი ჩვენი დასკვნებით არ ვიცი თქვენით როგორ მოხდა ეს და რამდენად განიველირებთ ოპოზიცია თუნდაც ფაქტორებს რომელმაც ამ პირველ ტურში ასე ვთქვათ ხელი შეუწყო იმას რომ პოლარიზება მოხდა მაქსიმალურად ახლა სხვა პარტიების ხმებით რომ მოაბილიზოს მაგალითად ნიკა მელიამ ამას როგორ აპირებთ მეორე ტურებში რა სტრატეგია იქნება მე მგონი ეგ არის საერთო სტრატეგიის ნაწილი ეხა ამ წუთში კიდე ერთხელ გავემორებ ჩემ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხმების დაცვა შემდეგ დალოდება როცა ეს კომდადოს ოფიციალური შედეგები შემდეგ კომუნიკაცია ჩვენ დასავლეთ პარტნიორთან სადამკვირვებელ მისიებთან და მათთვის კიდევ ერთხელ ახსნა იმის რასაც ფერიან წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში უხსნით რა ხდებოდა ქვეყანაში რომ ეს გარემო შეუძლებელია ჩაითვალოს თავისუფალ და სამართლიან გარემოთ ნებისმიერი ქვეყნისთვის ნებისმიერი დემოკრატიული სტანდარტი ამის შემდეგ დაალოდება ისინი რა განცხადებას გააკეთებენ და რა შეფასებას დადებენ და მე აქედან გამომდინარე რომ მიიღოს ჩემს ოპოზიციამ გადაწყვეტილება მასთან დაკავშირებით რა ხდება მეორე ტურისტული მიმართებაში ზოგადად რა შეეხება თბილისს და სტრატეგიის მოფიქრებას როგორ შეიძლება ოპოზიციური ხმები გაერთიანდეს რა ვიცი ამაზე კონსტატაცია არის საჭირო ჯერჯერობით არ ქონია ჩვენ ამაზე კომუნიკაცია ძალიან მოკრე კომუნიკაცია მქონდა მე პირადად რამდენიმე პარტიის ლიდერთან ეგზიტ პოლების გამოცხადების შედეგის მომენტისთვის მას შემდეგ ჯერჯერობით ახლა ყველა საკუთარი პარტიის და უბნებზე ხმების დაცვითარი დაკავება ალბათ ხვალდილით შეიძლება ეგეთი კომუნიკაცია და ამის შემდეგ იქნება გასაგებ უფრო შესაძლებელი ეგეთი კომენტარის გაკეთება. კი ბატონო, თბილისის ასე შედეგს ელოდი თქვენ პირადად. უფრო 53%-ზე იყო აქცენტი და თბილისშიც. უკეთეს შედეგს ეძებდით, ველოდებოდი თბილისშიც და რეგიონებშიც და ჩემი აზრით მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც სახლში დარჩა, რომ გამოსულიყო, შედეგი იქნებოდა უკეთესი იმ პირობებშიც კი, იმ ალბების პირობებში და იმ დაშინების, შანტაჟის, სუსით მართვის მთელი ამ პროცესის და ძალადობის პირობებშიც კი უკეთეს შედეგის დადება შესაძლებელი იქნებოდა მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც სახლში დარჩა, რომ გამოსულიყო არჩევნებში. რატომ დარჩა ეს ხალხი სახლში, ზურა?
მეორე მიზეზი შეიძლება ასეულოთ, მე შემიძლია ერთი მიზეზი არის ის, რომ მე ჩემ თავზე შემილია ლაპარაკი, დამეჭიდება ყოველას მაგრად საუბარი, რომ ვერ შევძელით მიტანა იმ მესიჯის, თუ რა მნიშვნელობის იყო ეს არჩევნები და ვერ შევძელით მათ შორის იმის გამო, რომ რეგიონებში პრაქტიკულად ადამიანებთან კომუნიკაცია იყო შეუძლებელი და ეს მათ შორის დააფიქსირეს უცხოელმა დასავლეთიდან ჩამოსულ დამკვირვებლებს. ადამიანები ისეთი დაფეთებული და დაშინებული იყო, რომ უბრალოდ ეშინიათ ოპოზიციურ შეხვედრაზე ოპოზიციურ კანდიდატთან მისვლა და დალაპარაკება. იმის გამო რომ სუსი აშინებს და იმის გამო რომ ძალადების ფაქტები იყო და რავი თვითონაც ფიქრობენ ალბათ ხა იქ მივიდე და რამე შარი ავიკიდო არ მინდა. ამის გამო უბრალოდ კომუნიკაცია იყო შეუძლებელი და ერთადერთი კომუნიკაციის წყარო რომელიც მეკვრა დარჩენილი ეს იყო სოციალური ქსელები. ზურაბ, ვერ შევძელით მოსახლეობამდე ამ არჩევნების მნიშვნელობის მიტანა დაახლოებით ასეთი რამ თქვით ახლა თქვენგანაც მაინტერესებს რეფერენდუმის თემა. მთელი საარჩევნო კამპანია იყო აგებული ამაზე, რომ ეს არის რეფერენდუმი 53%-იანი ზღვარი რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს მასშტაბით. ეგზიტ პოლის მაჩვენებელი აჩვენებს, რომ 53%-ს ოცნება გაცდა. მაინტერესებს ოპოზიციის დღის წესრიგში ვადამდელი არჩევნები რა ფორმით იქნება და ისევ ეს ზღვარი იმუშავებს თუ არა, ანუ რა იქნება ახალი გზავნილი ოპოზიციის ამ შემთხვევაში. ჩემი დღის წესრიგიდან არ მოხსნილა ეგ და არანაირი 46% რომც დაემთხვეს ცეცხლის მონაცემები ეგზიტის მონაცემებს ქართულ ოცნებას არ აუღია. შარშანდელზე არჩევნებთან შედარებით ეს არჩევნები იყო უარესი და შარშანდელზე არჩევნების ლეგიტიმურობა მე დავაყენე კითხვის ნიშნის ქვეშ, ისე როგორც სხვა ბევრმა პარტიამ. ეხა არ ვიცი ამ არჩევნებთან მიმართებაში სხვა პარტიები რას იზამენ, მაგრამ ეს არჩევნები იყო იმაზე უარესი. შარშანის არჩევნები იმდენად ცუდი იყო, რომ ამას მოყვა ბოიკოტი, ამას მოყვა შემდეგ ხანგრძლივი მოლაპარაკების პროცესი, სადაც მოხდა შეთანხმება. იმ შეთანხმების მთელი შინაარსი იყო ის, რომ ქვეყანა უნდა მომზადებული ამ არჩევნებისთვის, ამ არჩევნებში შეხვდა და უკეთესი საარჩევნო სისტემა და საარჩევნო პროცედურები, უკეთესი მართლმსაჯულების სისტემა და ასე შემდეგ, ამ არჩევნების შედეგები აღარ შედეგების ლეგიტიმურობა აღარ დაბალუსტებ, რადგან ეს შეთანხმება ხაუზე გადაახია ოცნება მიმართაც და ჩვენ. ბატონო, იყო ცვლილებები დამკვირვებლების წესთან დაკავშირებით, ვიდეო თვალი ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რატომ იყო უარესი წინა არჩევნებთან შედარებით დღევანდელი დღე? იყო ისეთი ცვლილებები, რომელიც ოცნების პრობლემას არ წარმოადგენდა, მაგრამ არცეთ ისეთ ცვლილებას არ განხორციელდა, რომელიც მართლა გააჯანსაღებდა საარჩევნო გარემოს და მათ შორის შაშა რაც ხდებოდა წინა საარჩევნო პერიოდში, დაშინება, მოსყიდვა და სუსისმიერ მართვა მთელი ამ პროცესის, ეს განმეორდა ახლა და მათ შორის ძალადობის ფაქტების განმეორდა, ჩემი აზრით უფრო მეტად ვიდრე იყო შაშა. ოღონდ მე რაც ნახე რეგიონებში შაშა და ცივარე და ახლა ცივარე, ესეთი დაფეთებული ხალხი მე შაშან არ მინახია. ახლა ფიზიკურად ადამიანები არ მეკარებოდნენ და დამდაპარაკებოდნენ. მეორე ტურზეც დაუბრუნდები თბილისის მეორე ტურის თემას, რადგან ჩვენ გვეყოლება ანადოლიძეც დღეს სტუმრა და ოპოზიციის ტაქტიკაზე საუბრობდით. როგორ ფიქრობთ, სად შეიძლება იყოს რესურსი ხმების, დამატებითი ხმების ოპოზიციისთვის, თუ შევხედავთ სურათ ნიკამელიას შემდეგ გიორგი გახარია და შემდეგ ანადოლიძე 7% და 5%, ეს ორი კანდიდატი მოდის. როგორ ფიქრობთ, სად შეიძლება იყოს რესურსი კიდევ დამატებითი ხმების მოზიდვის ოპოზიციისთვის მეორე ტურის წინ? არც ეს კამპანიაზე არის დამოკიდებული, როგორ კამპანიას ჩაატარებს მელია და როგორ კამპანიას ჩაატარებს ქართული ოცნება. კამპანიაზე არის დამოკიდებული ესე დაჯამება, რომ გითხრათ ახლა, რომ ჯერ არო რაღაც არის გახარიას ხარდაჭერები, ადგებიან და გადაალაგდებიან ხარს დაუჭერენ ნიკამელიას, ამისი არ მჯერა. ამიტომ კამპანიაზე არის დამოკიდებული და ვნახოთ რა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საომარია, გაჩერება არ შეიძლება არც შემთხვევაში. მადლობა უთხრათ ზურა ჯაფარიძეს, რომელთან სატელევიზიო კომუნიკაცია შეიძლება დღეს ღამითვე მოგვიწიოს, იმიტომ რომ საინტერესო შედეგები მოგვდის ჩვენ, რომლის გამოქვეყნების უფლება ჯერ არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ძალიან არარეპრეზენტატიული არის უბნებიდან ინფორმაციები, რომელიც მიდით პარტიებს, განსაკუთრებით თბილისის მაჟორიტარულ ოლქებში. ზურას დაემშვიდობოთ.